საქართველოს ნაკრების ბიჭებს მინდა მივმართო ფეხბურთში. ნაწყენები ყოფილან ზოგიერთი, რომ გულშემატკივრები ცოტა გვყავდაო და რაოდენობა მიკლოა, ხო და რა მინდა გითხრათ, იცით, მე თქვენი გულშემატკივარი ვარ. თქვენი უფრო თქვენი არა, ვიდრე ამას გეტყვით. მოკლედ გულშემატკივარი ვარ მეც რა და თან ისეთი, რომ მანქანით ჩამოვიდი გერმანიაში და თუ პორტუგალიასთან რომ მე გულშემატკივრა თქვენთვის და ისა რა ქვია. ერთი ღამე იმაზე მეძინა, თუ ორი ღამე სტადიონის იმაზე რა ქვია, სადგომზე. მაგ ფული თუ ორი წელი გადავხდიდი სწავლის ფულს ჩემ შვილიშვილებს, მაგრამ არა, თქვენთან ჩამოვედი. რომ თქვენთვის მხარდაჭერა მომეცა და 30,000 პორტუგალიელი შუაში ვიჯექი და ვღრიალებდი საქართველოს. უფრო გადიდგულებული. ხო და რა მინდა გითხრათ ბიჭებო, იცით რომ როდესაც ჩვენ საქართველოს ნაკრებს გულშემატკივრობთ, ჩვენ კონკრეტულად თქვენ კი არ გულშემატკივრობთ რომელიმე ფეხბურთელს, ან ამ სპორტის სახეობას კი არ გულშემატკივრობთ. ჩვენ გულშემატკივრობთ საქართველოს, ჩვენ ქვეყანას, რომელიც ყოველი ჩვენთაგანით შედგება. როდესაც რომელიმე თქვენგანი გაიბრწყინებს რომელიმე საზღვარგარეთულ გუნდში და ჩვენ დღე და ღამეს ვათენებთ, რომ თქვენი თამაშები ვნახოთ, ხან ღამის 12 საათზე, ხან ავად რო ვართ და არ ვიძინებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ვღრიალებთ და გულშემატკივრობთ რომელიღაც ევროპულ გუნდს, სადაც თქვენ თამაშობთ. იქაც თქვენ კი არ გულშემატკივრობთ პირადად, უფრო მეტად, რა თქმა უნდა. თქვენ როგორ არ გულშემატკივრობთ, მაგრამ უფრო მეტად. თქვენ კი არ გულშემატკივრობთ და ვიღაც იმას კი არ გულშემატკივრობთ, რა ქვია, გენუას, ბარსელონას პირობითად. იქაც საქართველოს გულშემატკივრობთ, მიხვდით? ანუ თქვენ არ ვიცი პატარები იყავით, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს ბევრი ქართველი არ გულშემატკივრობდა საბჭოთა კავშირის ნაკრებს, სადაც ქართველები თამაშობდნენ, გამიგეთ? და როდესაც ეს ნაკრები თამაშობდა, სადაც ქართველებიც თამაშობდნენ, ბევრს უხაროდა, როცა ეს ნაკრები წააგებდა. თქვენ რა გინდა ვთქვათ, რომ ჩვენ რომელიმე ვთქვათ არ გულშემატკივრობდით აყიფიანს, ან გუცაევს, ან მაჩაიძეს, არ ვინმეს, მაგრამ ძალიან ბევრს გვიხაროდა, რომ საბჭოთა კავშირის ნაკრებმა წააგო. მიუხედავად იმისა, რომ ქართველები თამაშობდნენ. და ერთხელ, როდესაც სპარტაკმა ითამაშა ვიღაცის წინააღმდეგ თბილისში, ევროპის თასებზე, მთელი სტადიონი საბჭოთა კავშირის დროს გულშემატკივრობდა არა სპარტაკს მოსკოვის, არამედ აი იმ გუნდს, აღარ მახსოვს რა გუნდი იყო. და მთელი სტადიონი იმ გუნდის სახელს გაიძახებდა. ასე რომ, როდესაც ჩვენ არ ვალეშიკობთ, არ გულშემატკივრობთ და ბოდიში უსული სიტყვისთვის, მაინც საბჭოთა კავშირში ვარ გაზრდილი და მაგის ხსენებაზე აქვე დავამატებ, არ გულშემატკივარი შემოგაკლდათ, იცით რომელი გულშემატკივარი შემოგაკლდათ, ძმებო? საბჭოთა კავშირის ნაკრებს რო არ გულშემატკივრობს. აი ეს გულშემატკივარი დაგაკლდათ და საკმაოდ დიდი აღმოჩნდა მათი რიცხვი. Нам пиздец, Люда. Нам пиздец, Люда. Нам пиздец.